Մայիսի 12-ին Վրաստանում նշվում է Անդրեաս Առաքյալի օրը, նշեմ, որ 2003 թվականից վրացական տոնացույցում Առաքյալին նվիրված 2 օր կա։ Մեկը նշվում է դեկտեմբերի 13-ին, մյուսը մայիսի 12-ին։ Տոնը վրացական եկեղեցու համար առանձնահատուկ կարևորություն ունի, որովհետև Վրաստանում քրիստոնեության որպես պետական կրոն ընդունելու գործում Անդրեաս Առաքյալը մեծ դերակատարություն է ունեցել։ Დღეს არის წმინდა მოციქულის ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე, ანდრიაობა. ანდრია მოციქული იყო ერთ-ერთი იმიტომ ქვია მას პირველწოდებული, რომ მას პირველმა დაუძახა იესო ქრისტემ და ის გაყვა მის იესო ქრისტეს კვალს. ანდრია მოციქული იყო პეტრე მოციქულის ძმა. ისინი ორივენი იყვნენ მეთევზეები. და მათ წინაშე ბევრი სასწაული მოახდინა იესო ქრისტემ და მათ ორივე აღიარეს იესო ქრისტე პეტრემ და ანდრიამ და ისინი გახდნენ პირველი მოციქულები, ვინც მას გაყვა. ანდრია მოციქულმა იესო ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ გააგრძელა ქადაგება და ის მას ესეთი ისტორია აქვს, რომ იესო ქრისტეს გარდა ჯვარცმის შემდეგ მოციქულებმა წილი იყარეს. ვის რომელი ქვეყანა შეხვდებოდა საქადაგებლად. მოგეხსენებათ, რომ იესო ქრისტეს ყავდა 12 მოციქული. ამ 12 მოციქულს თითოეულ შეხვდა სხვადასხვა ქვეყანა საქადაგებლად და მათ შორის მოციქულებთან ერთად წილი იყარა დედა ღვთისმშობელმა, იესო ქრისტეს დედამ. რომ ეკადაგა მასაც რომელიმე ქვეყანაში ქრისტიანობა. დედა ღვთისმშობელს შეხვდა ივერია, ანუ საქართველო. და ის რადგანაც უკვე ასაკში იყო და მას არ შეეძლო რომ ფეხით ჩამოსულიყო და ფეხით ევლო, მაშინ რა თქმა უნდა ეს ფეხით ხდებოდა მოციქულების მსვლელობა და ეს ქადაგება. დედა ღვთისმშობელმა თავისი წილხვედრი ქვეყანა ჩააბარა ანდრია მოციქულს რომ ეკადაგა აქ ქრისტიანობა. და როგორც მახსოვს, ღვთისმშობელმა მას გადასცა თავისი ხატი, ხელთუქმნელი ხატი, რომელიც ანდრია მოციქულმა წამოაბრძანა და დედა ღვთისმშობელმა ეს თავისი ხატი იმიტომ მისცა მას, რომ აი მეც შენთან ერთად ვარ. ანუ გასაძლიერებლად სარწმუნოებაში, რომ ანდრია მოციქული უფრო მხნედ ყოფილიყო, იმიტომ რომ მაშინ საქართველო იყო წარმართული და ანდრია იყო პირველი ადამიანი, ვინცაც უნდა ეკადაგა ქრისტიანობა და ეს ბევრ სიძნელესთან და სირთულესთან იყო დაკავშირებული. და დედა ღვთისმშობელმა ამიტომ მას გასაძლიერებლად თავისი ესეთი ხატი გადასცა. ამბობენ, რომ ეს იყო ხელთუქმნელი ხატი დედა ღვთისმშობლის და ერთადერთი ხატი, რომელზედაც არის დედა ღვთისმშობელი თავისი ნამდვილი სახით გამოსახული. და ანდრია მოციქულმა ეს ხატი ატარა და შემოვიდა საქართველოში და თავიდან და შემობრძანდა აწყურში, დღევანდელ აწყურში, სადაც შემდეგში აშენდა დიდი ტაძარი, აწყურის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი და აქ იყო დაბრძანებული აწყურის ღვთისმშობლის ხატი. შემდეგ ანდრია მოციქულმა გააგრძელა ფეხით მოგზაურობა დასავლეთ საქართველოში, გადავიდა უღელტეხილით, ჩავიდა ზემო აჭარაში და იქადაგა ქრისტიანობა, იქაც მოკლედ სადაც მიდიოდა, რამდენიმე სოფელი გაიარა, ყველგან აღმართავდა ხოლმე ჯვარს და ესე ქადაგებდა ქრისტიანობას და მოაქცევდა ადამიანებს. საბოლოოდ ის აღესრულა, რა თქმა უნდა, სიკვდილით, მოკლედ ჯვარცმით აღესრულა მისი ცხოვრება. და იგი აი ამ ხატზე თქვენ დაინახავთ, რომ არის ჯვარცმული, ოღონდ არა როგორც ჩვეულებრივ ჯვარზე არა, ის დახრილი ჯვარი არის, რომელზედაც ის ჯვარზე გააკრეს თვითონ ითხოვა, რომ ანუ ღირსად მიიჩნია თავისი თავი, რომ ისეთნაირად გაკრულიყო ჯვარზე, როგორც იესო ქრისტე, არამედ შეცვლილი ფორმით და დახრილ ჯვარზე გააკრეს ანდრია მოციქული და ასე აწამეს ქრისტესთვის და ასე აღესრულა იგი. Անդրեասը ծնունդով Գալիլեայի Բեթսայդա քաղաքից էր, նա առաջին էր, որ հետևեց Հիսուսին, այնուհետև նաև իր եղբորը Պետրոսին տարավ Հիսուսի մոտ։ Անդրեասը քարոզել է սկյութների հյուսիսային Հունաստանի ժողովրդին, համարվում է ռուս ուղղափառ եկեղեցու հիմնադիրը։ Վրաստան քրիստոնեությունը մերժող ժողովրդին ճիշտ ուղու վրա կանգնեցնելու համար Առաքյալն իր հետ բերում է Սուրբ Մարիամ Աստվածածնի պատկերը։ Წმინდა და ყოვლადქებული მოციქული ანდრია პირველწოდებული საქართველოში ქრისტეს პირველი მქადაგებელი მოციქულთაგან პირველი შეუდგა ქრისტეს. ანდრია ბეცაიდში დაიბადა. მან სიყრმიდანვე შეიყვარა უფალი. ჭეშმარიტ სწავლებას ეძიებდა და პოვა კიდეც როცა იესოს უახლოესი მოწაფე გახდა. ანდრია თავის მასთან პეტრესთან ერთად ქრისტეს დაემოწაფა. ძმები კვლავ ჩვეულ საქმიანობას ეწეოდნენ
და თევზაობით ირჩენდნენ თავს. მაცხოვრის ამაღლების შემდეგ კენჭისყრისას ღვთისმშობელს საქართველოს მოქცევა ხვდაწილად, მაგრამ რადგან მისი მიცვალების ჟამი იყო, ღვთისნებით საქართველოში ანდრია პირველწოდებული წამოვიდა. ყოვლადწმინდა ქალწულმა წმინდას ფიცარი მოთხოვა, დაიბანა პირი და დაიდვა პერსაზე და თვისა. ფიცარზე ღვთისმშობელი გამოისახა ყრმა იესოთი. ესე წმინდა მარიამმა ანდრიანს გადაცა. ნეტარმა ანდრიამ გაიარა საბერძნეთი, მცირე აზია, შემდეგ ის ჩავის ზღვისპირეთს მიაშურა და უფლის სიტყვის ქადაგება დაიწყო. იმ ადგილას, სადაც მოციქულმა ღვთისმშობლის ხატი დაასვენა, დიდი წყარო აღმოცენდა. ნეტარმა ახალ მოციქულებს დაუდგინა მღვდლები და დიაყნები. აუგა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი. სოფელ ატყურში მან ქვრივი დედაკაცის ერთადერთი ძემკვდრეთი დაღადგინა. წმინდა ანდრიამ რამდენიმე ხანი კიდევ დაჰყო ატყურში. ტაძრის მცირე ეკვტერში კი ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი დაასვენა. შემდეგ კი განეშორა ახალ მოქცეულ სამწყსოს და გზა განაგრძო. იყო კლარჯეთში, სომხეთში, შემდეგ კი იერუსალიმში. წმინდა მოციქულის სკვითთა ქვეყანაში, დღევანდელ რუსეთშიც ყოფილა. უკანასკნელი ქალაქი, სადაც მოციქულმა იქადაგა, ქალაქი პეტრა იყო. სწორედ აქ მოექცა ბევრი წმინდანის ლოცვით, მაგრამ ქალაქის თავი ეგაატი კვლავ ერთგული რჩებოდა. ცრუხთაებისა, უხდო ხელისუფალმა ბრძანა, ჯვარს ეცვა დუფლის რჩეული, წმინდანი სიხარულით შეხვდა განაჩენს და თავისი დავიდა ჯვარზე. ტანჯვა რომ გაეხანგრძლივებინა, ეგაატმა ბრძანა, ძალზე კი არ მიერულოსნათ, არამედ დაეკიდათ ნეტარი. წმინდა მოციქული 2 დღე ქადაგებდა ირგვლივ შეკრებილთა წინაშე. ბოლოს წმინდანის მოსილი სიტყვებით შეზღუდულმა ხალხმა მოითხოვა ჯვრიდან ჩამოეხსნათ იგი. უხდო ეგაატმა განკარგულება გასცა გაეთავისუფლებინა წმინდანი, მაგრამ ანდრიამ ხურვალეს შესთხოვა უფალს, ჯვარზე აღსრულების ღირსი გაეხადა. თუმცა მეომრები დიდხანს ცდილობდნენ მის ჩამოხსნას, მაგრამ ამაოდ სიკვდილის წინ წმინდანმა დიდხანს ილოცა, დალოცა თავისი მრევლი და უფალს მიაბარა სული. ეს მოხდა 62 წელს. ანდრია მოციქული თავდაპირველად დაკრძალული იყო ქალაქ პატრაში. 357 წელს კონსტანტინე დიდის ვაჟმა კონსტანციუსმა წმინდა მოციქულის უხრწნელი ნაწილები პატივით გადაასვენა კონსტანტინოპოლში. დღესდღეობით წმინდა ანდრია პირველწოდებულის თავის ქალა დაბრძანებულია ქალაქ პატრას წმინდა ანდრიას სახელობის ეკლესიის საკურთხეველში. 2002 წლის 15 აგვისტოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის წმინდა ნაწილები საჯურად გადაეცა საქართველოს საპატრიარქოს. უდიდეს წმინდას მართლმადიდებლური ეკლესიამ 12 მაისსა და 13 დეკემბერს იხსენიებს. Անդրեաս Արաքյանը մահանում է Աքայիայի հյուսարևմտյան ծովափին ընկած Պատրաստ քաղաքում, ու նախաճվում է Իքսաձև խաչի վրա եւ խաչի վրայից քարոզելով 2 օր շարունակ մահանում։ Целый мир, чтобы проповедовать христианство.